შეიძლება თქვენ მთავრობის დამოკიდებულება ტექნიკური განათლებისადმი ცვლილებებით რომელზეც უკვე ახსენეთ და ითვალისწინებს მხოლოდ სასკოლო გამოცდების დატოვებას უმაღლეს შემოსახვედრად ხდება თუ არა უმაღლეს განათლება ისევ პრიორიტეტი ახლა ირინა ქურდაძე განათლების მინისტრის მოადგილე გვეთვის საუბარში კახა ბენდოგიძე შემოგვერთება რომელმაც ინვესტირება ჯერ უნივერსიტეტებში დაიწყო ახლა კი არაერთი პროფტექნიკური სასწავლებლიც აიღო მართვაში თუმცა და მოდი შევიტყვით ჯერ რას ფიქრობს თავრობა სად უნდა იყოს ბალანსი და მე რეგივე კითხვას კახა ბენდოგიძეს უპასუხეს ქალწულინა მიიჩნევთ თუ არა ან დაეთანხმები თუ არა ქართულ აზრს რომ აი ამ ცვლილებით მოხდება უფრო გამარტივება უმაღლესში მოხვედრის რაც მეტ მოტივაციას მისცემს არსებულ დინამიკას იმისა და ესე განწყობას რომ აი დიპლომი აუცილებელია და ეს კიდევ უფრო გააუარესებს შრომის ბაზარზე დისბალანს მოწოდება მოთხოვნა მიწოდება შორის. მოგესალმებით, უპირველეს ყოვლისა დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისათვის. მე მინდა გამოვეხმაურო თქვენ სიუჟეტში გაჟღერებულ მოსაზრებას. პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ პროფესიული განათლება ისევ რჩება სახელმწიფოსთვის პრიორიტეტად. ამაზე მეტყველებს თუმდაც ის ფაქტი, რომ ჩვენ ფაქტიურად საჯარო სექტორში მოქმედი საჯარო პროფესიული სასწავლებლების გადაიარებება პრაქტიკულად დავასრულეთ. ამაზე მეტყველებდა ქუთაისში მიმდინარე ახალი პროცესებიც, უფრო მეტიც, ახალი პროფესიული კოლეჯების მშენებლობაც დაგეგმილია და წლის ბოლომდე დასრულდება, როგორც თბილისში, ისევე რეგიონებში. მაგალითისთვის შემელია ამბროლაურის მაგალითი მოგიყვანოთ. ისე რომ პრიორიტეტი პროფესიული განათლება ბუნებრივია არის და ეს ახსნადია იმითი, რომ ბაზარზე არსებობს მოთხოვნა ისეთ კვალიფიკაციებზე, რომელიც საჭიროებს აი ამ სექტორით მომზადებას და ჩვენ ვცდილობთ, რომ გამოეხმაუროთ ყოველთვის ბაზრის მოთხოვნებს საინტერესო ინოვაციის გახლავთ, რომ გადავედით ვაუჩერულ დაფინანსებაზე, რაც გვაძლევს საშუალებას, რომ საჯარო სექტორის გარდა მოთამაშეთ გაჩნდეს ასევე კერძო სექტორი, თუ ამის სურვილი ექნება, რა თქმა უნდა, თუ შესაბამისი ავტორიზაცია ექნება. და ეს ხაზი, თქვა, სტრატეგიაში შენარჩუნდება. ეს ხაზი აუცილებლად შენარჩუნდება, იმიტომ რომ გაძლიერდება სახელმწიფოს ეკონომიკურ განვითარებას. ჩვენ ნამდვილად არ უნდა გჭირდებოდეს ადამიანური რესურსის შემოყვანა უცხოეთიდან, ჩვენი ადამიანური რესურსი სამსაგებია საკმარისია და შესაძლებელია, რომ ადგილზე მომზადდეს შესაბამისი კვალიფიკაციის ადამიანი და რაც თავერეთ დასაქმდეს. მეორე მხრივ, თუ კი და ასე გამოცხადა, რომ მხოლოდ სასკოლო გამოცდებით უკვე ექნებათ საშუალება აბიტურიენტებს მოხვდნენ უმაღლესში, ხომ არ გაზრდის ეს იმ ნაკადს, რომელიც უკვე საკმაოდ მაღალია ისედაც უმაღლესებში და თქვა გაზრდის დიპლომიანთა რიგს, რომლებიც უმუშევრები არიან შრომის ბაზარზე. მე ვერ გავიზიარებ ამ მოსაზრებას. მე ვფიქრობ, რომ ამ ცვლილებით ჩვენ ხელს ვუწყობთ, რომ სისტემა დავხვეწოთ, აბიტურიენტს არ უწევდეს ორჯერ გამოცდის გავლა, გამოსაშვები გამოცდების სახით და მისაღები გამოცდების სახით. ჩვენ უბრალოდ ამ ორი წლის განმავლობაში დაგვიგროვდა უკვე საკმარისი გამოცდილება იმისათვის, რომ ვისაუბროთ ერთიან სისტემაზე და გადავიდეთ უკვე იმ სისტემაზე, რომელიც აპრობირებულია პრაქტიკულად თავსოფლიოში, როდესაც გამოსაშვები გამოცდების ნიშნები აბიტურიენტები ხდებიან უმაღლესებში. ხა მოდელი მოგეხსენებათ, ჩვენ გამოვაცხადეთ უკვე, რომ მოდელი საბოლოოდ როგორი იქნება, ამის შესახებ ჩვენი საზოგადოება შეიტყობს აგვისტოს ბოლოს, ვინაიდან ხა ექსპერტთა ჯგუფი მუშაობს ძალიან ინტენსიურად ამ მიმართულებით და დეტალები ბუნებრივია გამოცხადებული. და ეს არ გაადვილებს უმაღლესში მოხდეს. ნამდვილად არ გაადვილებს, ეს 60-ანა ნამდვილად არ დგას, მაგრამ არც გაართულებს, იმიტომ რომ ამ გამოცდების ცვლილების მიზანი არა გამარტივება ან გართულება თვითონ გამოცდის, არამედ თვითონ ფორმატის დახვეწა გახლავთ, ვინაიდან ჩვენ თავის დროზე მოგვიწია ერთიანი ეროვნული მისაღები გამოცდების შემოღება, იმიტომ რომ ვებრძოდეთ კორუფციას, ვებრძოდეთ იმ პრობლემებს, რომელიც ამ სისტემაში იყო. დღეს ერთიანი ეროვნული გამოსაშვები გამოცდებით ან დაინერგება პლუს ალბათ უნარების გამოცდების ჩატარება. ძალიან დიდი მადლობა, ბატონ კახასთან გადავიდეთ.